ყველა არჩევნები მაინც არის მეგა ნარატივების ზომი, ამერიკის შეერთებული შტატებიც არ არის სამხრივ გამონაკლისი. თუმცა საქართველოსთვის ჯერ ერთი რომ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რა მოხდება თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, თავად ხელისუფლება მოახდინა ასეთი აქტიური პოზიციონირება, როცა თქვა რომ ტრამპი თუ მოვა, მე გადავრჩები და ესე ვთქვათ, გადავტვირთა ურთიერთობას დასავლეთთან და ასე შემდეგ, მაგრამ ქვეყნის შიგნითაც მთავარი ორი მეგა ნარატივის ზომია, ხო? ერთი მხრივ საქართველოს დემოკრატიული თავისუფალი ქვეყნის მომავალი, ანუ ევროპა და კეთილდღეობა, თუ რუსეთის უკანაეზო თელთავის შედეგებით რაც თქვით და მეორე მხრივ ის კტენის ომი თუ მშვიდობა. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ოპოზიციას და ყველა ჩვენგანს, ვინც ქვეყნის ევროპულ და დემოკრატიულ მომავალს გულშემატკივრობს, ჭირდება ძალიან სერიოზული მობილიზება, რომელიც პარტიულ საზღვრებს ლახავს, საერთოდ პოლიტიკურ და პოლიტიკურ საზღვრებს ლახავს. რა როლი შეიძლება კონდეს და აქვს, ან უნდა კონდეს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ერთიანობას მთელ სამ პროცესში? როგორი არის რეალობა დღესდღეობით და სხვა პოლიტიკურ პარტნიორებთან მიმართებაში რა იქნებოდა იმ ტიპის ინიციატივები, რომელიც შეიძლება საჯაროდ კი არ გააცხადოთ, მაგრამ იქნებოდა რეალისტური, რომელიც კოალიციურ პერსპექტივას დაანახებდა ხალხს, რომელსაც უნდა ცვლილება, მაგრამ უნდა ამასთანავე სტაბილურობა. სანამ უპასუხებ ამ შეკითხვას, ხოლმე ერთ პატარა რემარკას გავაკეთებ. 11 წლის განმავლობაში მე ვიყავი რესპუბლიკური ინსტიტუტის ხელმძღვანელი საქართველოში. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც დაახლოებული არის და ანუ დედა პარტია ამ ორგანიზაციის არის რესპუბლიკური პარტია. აქედან გამომდინარე საუბარი ტრამპი რას გააკეთებს იდეოლოგიად, თუ ვინმე იცის საქართველოში, მე ვიცი თუ ამ ყველა ადამიანს ვიცნობ, ხო? ტრამპი საკმაოდ სპეციფიკური ადამიანი არის, ძალიან საინტერესო ადამიანი არის. ქართულოცნებას უნდა დავიწყდება, რომ ზუსტად ტრამპი ჩამოიყვანა მიხეილ სააკაშვილმა და ქართულ მოოცნებამ ჩაშალა ის დიდი პროექტი, რომელიც აჭარაში ხორციელდებოდა. ქართულ მოოცნებამ ბიძინა ივანიშვილმა ეს გააკეთა. და ისიც არავის არ დაუვიწყლეს ქართულოცნებაში, რომ ტრამპისთვის მთავარი მოწინააღმდეგე არის ჩინეთი, რომელიც ქართულოცნება შემოუშვა საუზვაში, მისცა პორტი, ამით გაანაწყენა არა მარტო ამერიკის შეერთებულ შტატებს და ამერიკელები გააგდო ამ პორტიდან იმ სიტყვებით, რომ რა უნდა ამერიკელებს საუზვაში, ხოლო ისიც არ დაავიწყდეთ, რომ არსებობს ერდოღანი თურქეთი, რომელიც ასევე საკმაოდ დიდი მოთამაშე არის და ქართულოცნება ძალიან, ესე ვთქვათ, მონდომებით მალავს ერდოღან მოუკვე ორჯერ თქვა იმის შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრი საქართველოს იქ იყო, რომ თურქეთი არის გარანტორი უსაფრთხოების კავკასიაში. ის არ დაუშვებს არანაირ დესტაბილიზაციას აქ. ქართული ოცნების მედია ამას ყოველთვის მალავს. და ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა დააყოლა, რომ ქართული ხალხის მიერ გამოხატულ ნებასთან ინგება ყოველთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.